უკვე დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ მას შემდეგ, რაც პარტიის თავმჯდომარის პოსტი დაიკავა ირაკლი კობახიძემ, გიორგი გახარია პარტიულ შეკრებებს აღარ ესრება. არადა ის არის პოლიტსაბჭოს წევრი და სწორედ მისი მონაწილეობით უნდა ხდებოდეს პარტიაში ყველა გადაწყვეტილების მიღება. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით, რატომ აღარ ესრება პოლიტსაბჭოს წევრი გიორგი გახარია პოლიტსაბჭოს ხდომებს. ამ შეკითხვაზე მართველი პარტიის წარმომადგენლებს კონკრეტული პასუხი არ აქვთ და ისინი ზოგადი პასუხით პასუხობენ, ამბობენ, რომ გიორგი გახარიას აქვს საქმეები და არის დაკავებული პრემიერ-მინისტრი. არადა ჩვენი ინფორმაციით, გიორგი გახარიას ეს გადაწყვეტილებები უკავშირდება გუნდში არსებულ დაპირისპირებას. კერძოდ, გავრცელებული ინფორმაციით, ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ირაკლი კობახიძე და გიორგი გახარია და არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს პერიოდში პრემიერ-მინისტრის პოსტის დატოვებაც მოუხდეს გიორგი გახარიას. ჩვენი ინფორმაციით, ეს საკადრო ცვლილება იგეგმება გაზაფხულზე. ბუნებრივია, ჩვენ აი ამ შესაძლო დაპირისპირებასთან დაკავშირებითაც დავსვით მართველი გუნდის წარმომადგენლებთან შეკითხვები, თუმცა როგორც ყოველთვის ქართული ოცნების წევრები ამტკიცებენ, რომ გუნდში დაპირისპირება არ არის და ყველაფერი კარგად არის. საბჭოს ხდომებს არესტრება გიორგი გახარია, მას შემდეგ რაც ირაკლი კობახიძე დაინიშნა პარტიის თავმჯდომარის პოსტზე. რას უკავშირდება მისი ეს გადაწყვეტილებები და ხომ არ არის გუნდში დაპირისპირება? არანაირი დაპირისპირება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უნდა რადიკალურ პოსტზე დაპირისპირება იყოს, გუნდში არ არის. პოლიტსაბჭო შედგება 21 წევრისგან, ხან ერთი წევრი არ აკლია შეხვედრა სხვა მიზეზის გამო, ხან მეორე. არის საკითხები, სადაც პოლიტსაბჭოს ყველა წევრის დასწრება აუცილებელია, მაგრამ საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ, რომელზეც გუნდში კონსენსუსი არ არის აუცილებელი, 21-ვე წევრი ესწრება. უბრალოდ დამთხოვა აქ ალბათ, ნამაია. უბრალოდ დამთხოვა არა, ნებისმიერ კომიტეტის ხდომაზე შეგრად გადაამოწმოთ მაგალითად. ყველა კომიტეტის წევრი არ ესწრება ხოლმე. ეს არანაირ დამთხოვა არ არის. ეს არის ჩვეულებრივი ნორმალური მიმდინარე პროცესი, სადაც ნებისმიერი საბჭოს თუ კომისიის წევრები შეიძლება ყველა ესწრებოდეს, ან ყველა არ ესწრებოდეს. ასე რომ ეს პოსტს არ დატოვებს გაზაფხულზე. ეს სიზმარია და მე ძალიან მომწონს თქვენ, რომ მრავალფეროვანი სიზმრები გაქვთ. შესაბამისად, სიზმარი ერთხელ უკვე ახდა ბიძინა ივანიშვილის წასვლასთან დაკავშირებით. თუ ახდება თქვენი სიზმრები, მაგრამ ვისურვებდი, რომ პოზიტიურად ხდებოდეს თქვენი სიზმრები. გარდა ამისა, ხაზი მინდა გაუსვა, რომ საჯარო სამსახურში თანამდებობები მემკვიდრეობით არ გადაეცემათ და ადამიანები ცხოვრების ბოლომდე თანამდებობებს არ იკავებენ, მათ შორის მე 4 წლის თავზე ამ თანამდებობას აღარ დავიკავე. პრემიერ-მინისტრის პოსტის გათავისუფლება. არანაირად არ არის საუბარი ამ თემაზე. თუ ფორმულას აქვს დამატებით რაიმე ინფორმაცია ამ თაობაზე, შეგვიძლია განვიხილოთ. სერიოზულ კომენტარს არ ექონდებარება ის, რომ თითქოს გუნდში რაღაც განხეთქილება. კიდევ ერთხელ, ტექნიკურად არ ვიცი ხა თქვენ რომელი კადრები ნახეთ, ხშირად ტრიალებს ხოლმე მეც რომ მინახავს ძველი კადრები და ძველი პოლიტიკური საბჭოს შემადგენლობები. რა შეეხება ახლა ამ კონკრეტულ საკითხს, ტექნიკური საკითხია წმინდა და მე არ ვარ პოლიტსაბჭოს წევრი და ვერ გეტყვით კონკრეტულ ინფორმაციას. სიზმარი, როგორც ამას ფორმულა ნიუსის მიერ გავრცელებული ინფორმაციას უწოდებენ ხოლმე ქართული ოცნების წარმომადგენლები, მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ხშირად ხდება ექსკლუზიურად გავრცელებული ინფორმაცია ფორმულა ნიუსის მიერ ბიძინა ივანიშვილის წასვლასთან დაკავშირებით. როგორც იცით, ერთხელ უკვე დადასტურდა და ექსკლუზიური ინფორმაცია დადასტურდა მაშინაც, როდესაც ფორმულა ნიუსმა რამდენიმე დღით ადრე გამოაცხადა ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს შემადგენლობის შესახებ ინფორმაცია.